ახალი 6-ზე განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას. მახათას ფთაზეივერ ის ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარმა მშენებლობის ადგილზე ბარაკლისი აღავლინა. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვაკურთხევით მახათას ფთაზე მშენებლობის დასრულებამდე მონაცვლეობით ცხეთა თბილისის ეპარქიაში მოქმედი ყველა ტაძრის სამღვდელოება აღავლინა ძილას. ძილას ესწრებოდა ფონდივერისას დამფუძნებელი პაატა ბურჭულაძე. ამჟამად მახათას ფთაზე პირველი ეტაპის სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს. ტაძრის მშენებლობის სახალხო აქციაში უკვე 200,000 ადამიანია გაწევრიანებული. ეს უბრალოდ არის ჩვეულებრივი რიტუალი, ყოველი ტაძარი, რომელიც კი არის საქართველოს თავისი მრევლით ამოდის და ყოველდღურად აქ ტარდება წირვები. ის რომ დღეს ერთ-ერთი მათგანია და აი კიდე ტარდება პარაკლისი. უწმინდის და უნიტარესის ინიციატივით ყოველდღე ტარდება წირვები სამდელოების მიერ და პერიოდულად აი ამ ადგილსაც მოაშენდეს ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მონასტერი ვატარეთ პარაკლის. მეფე დაუცო სულია საქართველო. და დაუცო ვეთაინებს რომ მალე აშენებული იყოს ეს ღირებული ტაძარი.